პატარა გოჩა კიდევ ერთხელ გამარჯობა. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ რამდენიმე მნიშვნელოვან მოვლენაზე, რომელიც განვითარდა 70-იანი წლების მიწურულს 80-იანების დასაწყისში, თუ მოვასწრებთ რა თქმა უნდა, და ერთ-ერთი უმთავრესი ამ მოვლენათა შორის არის მეორე ეტაპი სეპარატისტული მოძრაობის აფხაზეთში. აი როგორ დაიწყო ეს მოძრაობა? და ვთქვათ, რაში ვლინდებოდა, რაში გამოიხატა, თუ შეიძლება აი ამით დავიწყოთ დღევანდელი საუბარი და შემდეგ უკვე დანარჩენებსაც შევეხოთ, თუ მოვასწრებთ. კი ბატონო. მოგესალმებით, დილამშვიდობით, მოგესალმებით ჩვენს ძვირფას ტელემაყურებლებს. დაახლოებით, ეთქვა რა, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა აქტივობით ვლინდებოდა ხოლმე ეს მოძრაობა, ასე ვთქვათ, ანტიქართული მოძრაობა აფხაზეთში, რომელსაც საფუძველი ჩაეყარა ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში რუსეთის ნაწილ გზადაგზა, რასაც ჩვენ როდესაც საუბრობდით, ამაზე ქონდა გარკვეული წილად შევეხეთ სხვადასხვა დროს, თუ როგორ გეგმა ზომიერად მიზანი მართულად ცდილობდა რუსეთის ჯერ იმპერია, მერე უკვე საბჭოთა რუსეთის საბჭოთა კავშირი ანტიქართული განწყობილებების გაღვივებას აფხაზეთის ტერიტორიაზე და იქ მცხოვრებ ეთნიკურად არაქართველებში. და მათ შორის აი ეს აფხაზეთის ავტონომიის ავტონომიური საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის პერიოდშიც, საბჭოთა კავშირის პერიოდშიც გამონაკლისი არ იყო. 50-იან წლებში იყო ერთგვარი გარკვეული მოძრაობები, 60-იან წლებში, აი 70-იან წლებში საკმაოდ სერიოზული მასშტაბი მიიღო და ამან ეს იყო 77-78 წლებში, 77 წლის 10 დეკემბერს გარკვეულმა ჯგუფმა სეპარატულად განწყობილი ადამიანების, რომელთაგან გარკვეული ნაწილი შემდგომ ძალიან აქტიური ქმედებებით გამოირჩეოდა სწორედ 80-90-იან წლების მიჩნაზე და შემდგომაც, ზოგიერთი მათგანი დღესაც აქტიურ პოლიტიკაშია და აქტიურად მოღვაწეობს იქ. აი 10 დეკემბერს მათ ბრეჟნევს გაუგზავნეს წერილი, რომელშიდაც მოითხოვდნენ, რომ აფხაზეთის ავტონომიური საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ახალი კონსტიტუცია იქაც უნდა პროექტი მზადდებოდა და ამოეღოთ ქართული ენის სახელმწიფოებრივი სტატუსის შესახებ მუხლი აფხაზეთში და ქონოდა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა საქართველოდან თავისუფლად გასვლის უფლება. ესეთი მოთხოვნები ჰქონდათ. ამაზე რასაკვირველია, თლათ ჩვენი ხელისუფლების ხელმძღვანელობა აქა უკვე შევარნაძის ხელისუფლება არ დათანხმდა თლათ, მაგრამ იქ იყო 78 წელს მერე მოსკოვთან შეთანხმებით, რასაკვირველია, ხა ცალკე ვერწყვეთ და ვერაფერს მაშინ და რამდენად მე ვიცი და მოყოლით მომისმენია, როდესაც ჩავიდა შევარნაძე აფხაზეთში, საკმაოდ არც თუ მაინც რომ ეს წუმართ მოყარულად დახვედრიან მას თურმე იქა და რაღაცები კიდევაც მე მგონი უშვიათ და კი ესეთი ესე ყვებოდნენ და ერთხელ ხო აი იყო ეს კი იყო ესეთი ამბავიც და შესაბამისად ივნისში 1978 წლის ივნისში მიიღეს დადგენილება საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალურმა კომიტეტმა, ოფიციალურად ასე ერქვა აფხაზეთის ავტონომიური საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ეკონომიკისა და კულტურის განვითარების შემდგომი ღონისძიებების შესახებ, ესეთი ტყელ-ტყელი ფრაზებით გადატვირთული სათაური და ნუ ახლა იქ იყო ზოგადად, რომ აი უნდა განვითარდეს კულტურა, ეკონომიკა, მაგრამ რეალურად ეს დადგენილება და მისი განხორციელება ცხოვრებაში ამკვიდრებდა აი აფხაზეთის ადგილობრივი ეთნოკრატიის ფაქტობრივად და ძალაუფლებას შეუზღუდავს. ანუ არადა ეს ხალხი ხო და რას ვამბობ, მაგალითად სოხუმის პედინსტიტუტი, რომელიც საკმაოდ კარგი დაწესებულებაა, ის გადაკეთდა აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტად. შეიქმნა აფხაზეთის ტელევიზია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე სიტყვით, ისეთი რაღაცეები ჩაიდო მაშინ, რომელიც ამოქმედა მერე 80-იანი წლების მიწურულს. იმუშავა ამ ყველაფერზე. მერე უკვე იმუშავა, მაგრამ ეს ნაღმები იმ მომენტში ერთი შეხედვით თითქოს განიტვირთა სიტუაცია, განიმუხტა. მაგრამ ეს იყო დროებითი გადაძაბულობის დროებითი მოხსნა, რომელმაც კიდევ იმეორე თავი იჩინა 80-90-იანი წლების მიჯნაზე და იმ გამოვლინდა იმ პერიოდის მოვლენებში, რომლებიც ჩვენ კარგად ვიცით და რომლებზედაც მეტნაკლებად შემდგომშიც გვექნება საუბარი. და ეს იმ დროს, როდესაც აფხაზეთში ავტონომიურ რესპუბლიკაში სულ 79 წლის აღწერის მონაცემების მიხედვით სულ ცხოვრობდა 486,000 ადამიანი. და ამ 486,000 ადამიანიდან აფხაზი ეროვნების, აფხაზის იყო 83,000, ანუ მთლიანობაში 17% მოსახლეობის. აი ეს ცოტა შესაბამისად ცირე იმასთან შედარებით, მთლიანი მოსახლეობის რაოდენობასთან შედარებით, რა თქმა უნდა, ქართველების გარდა სხვა ეროვნების წარმომადგენლები ცხოვრობდნენ. ბერძნები, რუსები, სომხები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბალტიისპირელებიც და აი ამ ფონზე წარმოიდგინეთ, როდესაც აი ეს უმცირესობის შეუზღუდავი ძალაუფლება მყარდება. ეს რასაკვირველია ძალიან ცუდ შედეგებს იქონიებდა და იქონია
კიდეც. აი ეს არის ერთ-ერთი ის რა და შემდგომში როგორ განვითარდა მოვლენები? მოვლენები ამას შემდგომ უკვე ვისაუბრებ 80 წელს. ბატონო ბოჭა, ავღანეთის ომი იწყება ამ პერიოდში და ძალიან ცნობილია ჩვენი ტელემაყურებლისთვის, ბევრი ქართველი იბრძოდა ავღანეთში და აი თუ შეიძლება ამაზეც ვისაუბროთ. საკუთარ ამას ვერავწდებით. ეს არის საბჭოთა კავშირის დასასრულის დასაწყისი. ანუ ეს იყო ის მოვლენა, რომელმაც თემ სოფლიოს დაანახა, მაშინაც დაახლოებით იმდაგვარი სიტუაცია იყო გულწრფელად რომ გითხრა დღეს რომ აქამდე რო იყო ცოტა ხნით ახლა რუსეთთან მიმართებაში სოფლიოს. ანუ ცდილობდნენ 60-იან წლების მიწურულიდან და 70-იან წლების დასაწყისიდან მოყოლებული. მანამდე იყო ცივი ომის აი ესეთი ეტაპი რა, ეს 50-იან წლების 60-იან წლების დასაწყისში ლამის მესამე სოფლიო ომი დაიწყო კარიბის კრიზისის გამო, კუბის კრიზისის ჩვენ მქონდა ამაზე მეტნაკლებად საუბარი ხრუშჩოვსა და კენედის შორის და ბოლო წამში რო გაჩერდა ეს ომი ლამის და მე ეს ამერიკის შეერთებული შტატები და ეს ცივილიზებული სამყარო ასე ვთქვა, დასავლური სამყარო წავიდა თანამშრომლობაზე საბჭოთა კავშირთან. შეხვედრები იყო იქ ნიქსონის მმართველობის პერიოდში, რიჩარდ ნიქსონის 60-იან 70-იან წლების მიჯნაზე და ჩამოვიდა იქ ბრეჟნევთან მოსკოვში კონდათ შეხვედრა და ასე შემდეგ. ცდილობენ რომ საბჭოთა კავშირთან მოძებნონ დაახლოების გზები, რომ საბჭოთა კავშირი აქციონ ხმთლათ ძალიან ცივილიზებულ და მოდერნიზებულ ქვეყნად თუ არა, აი ლაპარაკი რომ შეიძლება გააღიზიანონ. არ გააღიზიანონ და რაღაც გაადამიანონ, ესე იგი თან წარმოიდგინო რომ ხო რო არ გააღიზიანონ მართალი ბრძანდები და მე ამ არ გააღიზიანებაში იქნება ისეთი ის საბურველში შებურონ შეფუთონ რომ აი შეიძლება რომ წარმოიდგინო რომ აი ადამ ის არის პარტნიორია რა, პარტნიორი ის კი არა რომ მტერი, არა შეიძლება ლაპარაკი ხო და შესაბამისად მთელი 70-იან წლები აი ასეთი პოლიტიკა იყო საბჭოთა კავშირთან მიმართებაში, ეს გააგრძელა ნიქსონის მე ჯერალდ ფორდის მთავრობამ, გააგრძელა ჯიმი კარტერის მთავრობამ ადმინისტრაციამ ამერიკაში, ევროპის ქვეყნებიც ასე ცდილობენ და ამ დროს იქ 75 წელს ჰელსინკის იმას მოაწერენ და ასკუნთ აქციებს თანამშრომლობენ. თანამშრომლობენ. ძალიან შინაურად კოცუ გორებენ მოკლედ რა. და აი ამ დროს ავღანეთში ყურის ძირს საბჭოთა კავშირთან მოხდა ისეთი მოვლენები, რამაც გამოიწვია, რამაც შეაშფოთა ბრეჟნევი და საბჭოთა კავშირის ეს მოხუცი ხელისუფლება, რომ რაღაც პრობლემები შეიძლება შეიქმნას, იმიტომ რომ იქ ძალიან ახლოს ამერიკული გავლენის სფერო მყარდება მათ და 79 წელს არც მეტი არც ნაკლები ამ სუვერენულ ქვეყანაში საბჭოთა კავშირმა შეიყვანა ჯარები. ესე იგი მოტივით, რომ იქ ესე იგი ძალიან სერიოზული რევოლუციური მოვლენები უნდა ჩაეხშოთ და შეიყვანეს ეს დეს სპეცნაზი, სპეცრაზმი შეიყვანეს 79 წლის იქ მოკლეს ავღანეთის ხელისუფლების ლიდერი ამინი და შემდგომ ერთი სიტყვით დაიწყო ისეთი ომი, მაგრამ ეს ვერ გათვალეს, რომ ეს ომი ესე ერთ და ორ წამში ავღანეთში ძნელია დაამთავრო როგორც წესი. ეს ავღანეთი საკმაოდ რთულად დაპყრობადი რეგიონი იყო და არის და იქნება სამომავლოდ. და ეს იყო კრახი სრული საბჭოთა კავშირის პოლიტიკის, იმ პოლიტიკის, რომელიც საბჭოთა კავშირთან მიმდინარეობდა, იმიტომ რომ არავითარი საბჭოთა კავშირი დაგმო თემა ცივილიზებულმა თემა გაეროდან დაწყებული ყველამ დაგმო, მაგრამ მაინც შეიყვანა. გმობენ, მაგრამ გმობენ, გმეს, მაგრამ მაინც შეიყვანა. აი აქ მოხდა კურსის ცვლილება. ამერიკის ხელისუფლებაში მოვიდა 80 წელს პიროვნება, უკვე 70 წელს გადაცილებული კაცი იყო. ხო და 80 წლის, მაგრამ იყო ჩაგდები. ხო, 80 წლის ისე რა ჯანღორის სხვა კაცი იყო. 80 წლის. მისი გამოსულები ხა? სულ სხვა 80 წლის ნიწურს ხდება ხოლმე არჩევნები და ნუ მე საერთოდ წლის ბოლოს და მომდევნო წლის დასაწყისში მე გაბიდის ეს გადაბარება და 91-ში დაიწყო მართლობა. აი მან განაცხადა ძალიან კაფეო და მკვეთრად, რომ საბჭოთა კავშირი, რაც მანამდე იყო, საბჭოთა კავშირი უნდა შევაკავოთ, რომ რამენად წყრარად იყოს. საბჭოთა კავშირი მისი ცნობილი ფრაზა, საბჭოთა ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლური სამყარო საბჭოთა კავშირს კი არ შეაკავებს, არამედ აჯობებს მას. აი ეს უკვე მთლიანად შეცვალა მან კურსი. და შესაბამისად აი ამ კურსის ცვლილებამ გამოიწვია პოლიტიკელი პოლიტიკის ცვლილება ამ ქვეყანასთან მიმართებაში. უკვე წავიდა საბჭოთა კავშირის განადგურებაზე საუბარი. უნდა არა. სწორედ რეიგანის დიაგნოზი, სწორედ რეიგანის ფრაზა არის საბჭოთა კავშირთან მიმართებაზე, მას მან უწოდა საბჭოთა კავშირი ბოროტების იმპერია. ცნობილი ფრაზა და რომელიც გადავა თაობიდან თაობაში და აბსოლუტურად მართალი იყო. შესაბამისად იმ მართალში ვცხოვრობდი ჩვენ. ესე იგი რომ ბოროტების იმპერიაში. შესაბამისად აი დაიწყო თელი რიგი ღონისძიებების, რომლებზედაც მე მექნება საუბარი, რომელსაც მე ეჩინა თავი. რამდენი ეს არისო 1 და 2 თვეზე გათვლილი პროგრამა. საბჭოთა კავშირი უნდა ჩამოქცეულიყო.
მისი ეკონომიკა უნდა დაანგრეულიყო და ისეთი სულები მოიფიქრა მაშინდელმა ხელისუფლებამ ამერიკის შეერთებული შტატების რეიგანის მეტაურობით, რომ საბჭოთა კავშირის კრახი იყო განდაუდებული. ნელა მოსწყდა ეს თიხის ფეხები. ნელა აბსოლუტურად. აი ფეხები დაშალა, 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 დაშალა და ამაზე შემდგომში უფრო ცვლად გვექნება ჩვენ საუბარი, იმიტომ რომ ეს ამას საბოლოო თავი პერესის გარდაქმნის პერიოდში იჩინა, რასაკვირველია და ამაზე ჩვენ ბუნებრივია ამას ვერ ავწდებდა. საბჭოთა კავშირში თქვენ მართალი ბძანით, ის საბჭო იმ ავღანეთის ომში თელი საბჭოთა კავშირიდან მიყავდა ახალგაზრდები. აზერბაიჯანზე ხორცი მოიტყვანე ჩვენი სისტემა ხო. აი 9 აპრილის მოვლენების დროს როგორც თუ სწორად მახსოვს, ლიდერები სთხოვდნენ ავღანეთში ნაომარ ადამიან მამაკაცებს ზურგი გაემაგრებინათ. არა, ისინი ძალიან მე ჩემი კურსელები მოკითხვასაც კი როგორ ახსოვს, როგორ ახსოვს მე კურსელები მიყავდნენ ავღანეთიდან დაბრუნებულები უკვე. ანუ ისეთი გამოცდილება ჰქონდათ მათ? ძალიან სერიოზული, ძალიან სერიოზული, მაგრამ მეორე მხრივ მათი ფსიქიკაზე ეს ძალიან დამთვლელად მოქმედებდა. ხოლო ძალიან ბევრი დაიღუპა. ანუ ვისაც საბჭოთა კავშირში ისე იყო, რომ აი ესე იგი ყველა ცდილობდა რამენერად აერიდებინა რა თავი ამ ავღანეთში წასვლისაგან, თუ ვინმე რაღაც სადღაც ძალიან ზემოთ მაღალ დონეზე ჩააწყობდა და გამოდიოდა. თუ ვერა უშვებდნენ იქა და ხა იქ რიცით რამდენი დაიღუპა და რამდენი ისა და ბევრი შესახებ მეც მაქვს ცნობა და რომ ასეთ იმაში ამ ომში ყოველად უსამართლო ომში ეს რამისთვის მაინც ყოფილიყო, აი რაღაცა იდეალისტვის, რაღაცა რაღაცისთვის ხო ყოველად და ვინც დაბრუნდა მათი ფსიქიკაც საკმაოდ ის იყო დამძიმებული და ძალიან თუ მდგომარეობაში იყო ეს ადამიანი, ეს ახალგაზრდა ხალხი და აქედან გამომდინარე საბჭოთა კავშირისთვის ეს იყო კიდევ ვიმეორებ, კიდევ ეს იყო მისი დაანგრევის ძალიან დასაწყისი საბოლოო ის რაც დასრულდა 91 წელში. ამ პერიოდში კიდევ ერთ საკითხზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება, სწორედ ეს არის 80-იანი წლების დასაწყისში. ხო, ნუ ბრეჟნევი გარდაიცვალა ამასობაში, ესე იგი 82 წელს. მოყანეთ უკვე გარდაიცვალა. მო, კი, აბა რა. სხვადასხვის მე ასეთი ინფორმაცია მაქვს, რომ ბრეჟნევის მეუღლე მთხოვა მართლმადიდებელი ეკლესიების მეთაურებს, რომ გადაეხადათ პანაშვიდი ბრეჟნევისთვის და მათ შორის ჩვენს პატრიარქს ილია მეორესაც და მაშინ სიონში გადაუხადეს ბრეჟნევს პანაშვიდი. აი, არ მაქვს მაგაზე ინფორმაცია, გულწრფელ არ მოგატყვებთ არმაც და მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოიძიებს. ხო, შეიძლება. შესაძლებელი, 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 არ გამოვრიცხო. და მოკლედ ერთ სიტყვით ბრეჟნევის აი ეს ადამიანმა, რომელმაც დაამტკიცა, რომ შეიძლება ქვეყანა საერთოდ არ მართოდა, მაინც ხელისუფლების სათავეში იყო. დაამტკიცა, რომ შეიძლება ნებისმიერ შეიძლება მართოს, საერთოდ არ მართოს. ანუ ქვეყანა საერთოდ ამ სულ მიშვებულიყო თავიდან ბოლომდე ყველაფერი. ხო, მაგ ხო ვამბობ ხოლმე, რომ ისეთი უძრაობა იყო, რომ აი ბაღაცო რომ ხიყინი დაეზარება, აი ესეთ პერიოდი. მაგრამ მოიდა ამ შემთხვევაში. არა, რა მოძრაობდა ისა რა, ყველა თავისთვის ფაფხურობდა რაღაცას, რომ რაღაცა ის, მაგრამ არავითარი იდეალი აღარ არსებობდა. ისევით რაღაცა. ეს არსებობთ ერთში თავი და ეს. ხო, ყველა ყველა ცდილობდა ამას რა, არავითარი სხვა და იმასაც ვერ ხედავდა, ოღონდ ეს საბჭოთა კავშირი დაინგრევა რა. რეიგანის გარდა და რამდენიმე გარკვეული პერიოდი, გარკვეული ადამიანების ჯგუფების გარდა სხვადასხვა კონძულებივით იყო სხვადასხვა მოკავშირე რესპუბლიკაში, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ერთად მოიკრებოდა და თავის ზვავი დაატყდებოდა საბჭოთა კავშირს, ეს იცოდა ერთეულები პროგნოზირებდნენ ამას და დანარჩენი მიყვებოდნენ ცხოვრებას. შესაბამისად ხო და ისეთი საოცარი ის იყო, რომ მოვიდა ახალი ხელისუფლებაში, მოვიდა, ნუ ჩვენთან ისევ შევარნაძე ამ დროს და მოვიდა ანდროპოვი, ყოფილი კაგების სუკის უფროსი. და ეს ანდროპოვმა რაღაცა თითქოს გაიფაფხო, რომ ისიც ასოკოვანი იყო და მოკვდა 94-ში. მოვიდა მე ისეთი მოხუცი იყო, რომ თვალებს ვეღარ ახელდა ლამისისა რა. ეს მოხუცთა ეპოქაზე საუბარია. მოხუცთა ეპოქაზე. ეს კარგი იყო. დაინგრა საბოლოოდ საბჭოთა კავშირში. არა, რა თქმა უნდა. და ჩემთვისაც კარგი იყო, მე სკოლის მოსწავლე ვიყავი და თითოეულ მათ გარდაცვალებაზე ერთი კვირა გვასვენებდნენ და გიხაროდათ. ხო, ჩვენ არ დადეგები ვქონდა. რაღაც გარდაიცვალა. აა, საოცარი ის იყო, რომ ამ პერიოდში, ესე იგი, ბაქტობი როდიდან არის? გორბაჩოვი 85-დან არის და ამაზე ეს უკვე ცალკე. არა, გორბაჩოვი ეს ცალკე თემაა და მე უკვე ეროვნული თავის თავცხადე შემდგომში მაგი მიგვიწევს, უნდა ეს არის გარდაქმნა პერესტროიკა და ვასწრებთ დღეს 83 წელს. ვერა, 3 წუთი და ჩვენ ბაბა მოვა. მაშინ არა მგონია, მაშინ 83 წლის მოვლენები ვთქვათ, შემდეგ დავიწყოთ. ეხლა ერთი ფრაზა უნდა წაკითხოთ, ძალიან საინტერესო. რომელიც და ჩვენ დას ესე იგი ასე ვთქვათ, საუბრის დასასრულისთვის. ამ პერიოდში სწორედ 80-იანი წლების დასაწყისში გერმანულ ერთ-ერთ გაზეთში, ცნობილი გაზეთია ფრანკფურტელ ალგემაინე, ასეთ გაზეთია და გამოქვეყნდა სტატია საბჭოთა კავშირის შესახებ და იქ იყო ეწერა ასეთი, ერქვა ესე იგი სოციალიზმის, კომუნიზმის 6 საოცრება. და ჩამოთვლილიყო ახლა ეს 6 საოცრება რა და ესე იგი წაკითხავ. პირველი, ყველა სიუხვეზე ლაპარაკობს, მაგრამ მაღაზიებში არაფერია. იყო ასე. მეორე, მაღაზიებში არაფერია, მაგრამ ყველას ყველაფერი აქვს. მესამე, ყველას ყველაფერი აქვს, მაგრამ ყველა უკმაყოფილოა.
მეოთხე ყველა უკმაყოფილოა, მაგრამ ხმას არავინ იღებს. მეხუთე ხმას არავინ იღებს, მაგრამ არავინ მუშაობს. და მეექვსე არავინ მუშაობს, მაგრამ უმუშევრობა არ არის. ესე იგი საოცრები იყო ჩამ პარადოქსების და ანუ საბჭოთა კავშირი ეს იყო პარადოქსების ქვეყანა. ამას ასე მოკლედ, ასე ლაკონურად, ასე ლამაზად საბჭოთა კავშირის არსი მე მგონი არავის განუსაზღვრე. განუსაზღვრავს. ესე იგი სრული ეს ხო წარმოედი პარადოქსები ქვეყანა თავიდან ბოლომდე. მაგრამ ეს ქვეყანა მაშინ ჯერ კიდევ ინერციით აგრძელებდა ცხოვრებას და ის კი არა და ზარზეიმებსაც აწყობდნენ კიდევ მეორე 83 წელს და უბრალოდ დავაანონსოთ ის რომ ეს მოხდა ძალიან სერიოზული წელი იყო 83 წელი თუ გნებავდათ ქართული ეროვნული მოძრაობის თვალსაზრისით ერთ-ერთი ის იყო იმიტომ რომ მაშინ გადაწყვიტა ჩვენმა ხელისუფლება რომ ძალიან იამებინა მოკლედ მოსკოვისათვის თან ანდროპოვია ეს ახალი ადამიანია მოსული და ცდილობთ ბერო უფრო ხო ბრეჟნევთან უკვე გაყვალული გზები იყო მაგრამ აღარ არის ეს ბრეჟნევი და ხო თან ბრეჟნევი ხო ჩავარდა ჩაუვარდათ იმაში რა ქვია მისი სასახლე ხო ცნობილია რომ ჩავარდა ქვევით და მთელი ამბები ის დაასაფლავეს და ერთ სიტყვით ახალ ხელისუფლებასთან უნდა გავიდეს კარგად და ამდენად რა იქნება ყველაზე კარგი და აი შესრულდა 200 წლის თავი გიორგიევსკის ტრაქტატის დადებიდან 24 ივლისს და მთელი წელი გიორგიევ მე უკვე მე კარგად მახსოვს რა იყო ყოველდემი არ მახსოვს ო ისეთი ზეიმები იყო ისეთი და სპეციალური ფილმები გადაიღეს და მთელი ამბები და ამაზე და მაგრამ იყო ხალხი რომელიც ამას ეწინააღმდეგებოდა და სხვა შორის ერთ ფაქტს გავიხსენებ პატარა ვიყავი და ჩემთან სახში მოვიდნენ ჩემი ნათლიები თამრიკო ჩხეიძე, ნანა კაკაბაძე, მარიკა ბაღდავაძე. ო, ეგენი ყვენა იმენ ჩვენ თავარი. რომელთაც რომლებმაც მოიტანეს მოკლედ დიდი დავთარი, ესეთი დასათაურებით რუსული ხიშტის 200 წლის თავი. და მაშინ მე პატარა ვიყავი, ნუ უფრო დედა ჩემისგან და мама ჩემისგან მერე ამაზე როცა საუბრობდნენ იქიდან მახსოვს, მაგრამ ამით რისი თქმა მინდა რომ აი როგორც თქვენ ბრძანეთ, იყო ხალხი რაღაც დისიდენტების გარკვეული ჯგუფი, რომლებიც აი ესეთი სახით ფორმით გამოხატავდნენ პროტესტს საბჭოთა მართლობის მიმართ, მაშინ როდესაც ასეთი ზარზეიმით აღნიშნავდა მთელი საქართველო რუსული ხიშტის 200 წლის თავს. კი ბატონო, მოდით ამაზე სწორედ დავდგენ სამშაბათს. ესე იგი შემდეგ სამშაბათამდე ბატონ გოჩა, დიდი მადლობა.